მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ამ მედიტაციაში. ამ მედიტაციას ეწოდება შეხვედრა საკუთარ მესთან. შეხვედრა იმ უპირველესთან, საიდანაც ჩვენი ამ ქვეყნიური სიცოცხლე დაიწყო. ღრმად შეისუნთქეთ, ამოისუნთქეთ და წარმოიდგინეთ, რომ შესუნთქვისას თქვენს სხეულში შემოდის სამყაროს ნათელი და სუფთა ენერგიები. ჰაერთან ერთად თქვენს სხეულში შემოდის პატარა, ბრჭყვიალა და ნათელი ნაწილაკები, რომელიც თქვენს მთელ სხეულში ნაწილდება. ეს პატარა ნათელი, სუბუქი და ბრჭყვიალა ნაწილაკები არის სიყვარულის ენერგია. წარმოიდგინეთ, რომ ამოსუნთქვისას თქვენი სხეული მშვიდდება, წყნარდება. თითოეული თქვენი ჩასუნთქვა უფრო და უფრო ავსებს თქვენს სხეულს სიყვარულის ენერგიით და თითოეული თქვენი ამოსუნთქვა ადუნებს და ამშვიდებს თქვენს სხეულს. თქვენ არაფრის გაკეთება არ გჭირდებათ. თქვენ უბრალოდ სუნთქავთ და სიყვარულის ენერგიის შემოსვლა და სხეულის მოდუნების პროცესი ბუნებრივ რეჟიმში ჩაირთო. თქვენ უკვე ბუნებრივად დახუჭეთ თვალები. შეიგრძენით, როგორი ნეტარება, როგორი სიმშვიდე და კმაყოფილება. თქვენი სხეულის თითოეული უჯრედი მადლობას გეუბნება ამ სიმშვიდისთვის, ამ სიყვარულისთვის, რომელსაც ისახლა ღებულობს შესუნთქვისას შემოსული სიყვარულის ენერგიით. სამყარო უკიდეგანო განზომილებაა და ამ უკიდეგანო განზომილების მნიშვნელოვანი წევრი ხარ შენ. შენ ამ სამყაროს უყვარხარ უპირობოდ, იმიტომ რომ ხარ მისი ნაწილი. შენი სული იმდენად ძლიერია, რომ მან შეძლო მოვლენილიყო ამ დედამიწაზე და შეესხა ხორცი, მიეღო სხეული. ღრმად შეისუნთქე კიდევ, ამოისუნთქე და ახლა ხელის გულებში იგრძენი სითბო. იგრძენი, როგორ გათვა შენი სხეული მთლიანად და დაინახე, რომ შენი ხელის გულები გამოყოფს რაღაც საოცარ ენერგიას. გაგითვა ხელის გულები, გაგითვა და ახლა აიღე მარჯვენა ან მარცხენა ან ორივე და დაიდე ხელის გული შენს გულზე, მკერდზე, შუაში, იქ სადაც სულის ადგილია. სწორედ აქ არის ჩვენი სულის ადგილი, ჩვენ სხეულში. და შეიგრძენი, რომ
სახლში ხარ შენთან ხარ ახლა დაინახე რომ შედიხარ საკუთარ გულში წარმოიდგინე რომ შედიხარ სივრცეში და ეს სივრცე არის შენი სულის ადგილი შენ სხეულში დაგვირდი როგორი სივრცეა გარშემო როგორი გარემო შენ ახლა ხარ საკუთარ მეში ღრმად შეისუნთქე ამოისუნთქე და თუ ირგული ზიბნელი ან სიმძიმეა ხედა რომ თანდათან ნათდება სივრცე ნათდება გარემო და თანდათან ფართოვდება იმიტომ რომ ეს სიყვარულის ნაწილაკები ანათებს და მრავლადაა ამ სივრცეში ახლა იხედე ზემოთ დაკვირდი რას დაინახავ არ აქვს მნიშვნელობა რას დაინახავ გაუგზავნე სიყვარულის ნაწილაკები და განკურნე თუ განსაკურნია გააჯანსახ გაიხედე მარჩვნივ მარცხნივ უკან წინ ქვემოთ ყველგან გააგზავნე სიყვარულის ნაწილაკები და რაღაც მომენტში ნახლა ხვდები რომ შენ ხარ უპირობო სიყვარულით გარემოცული ეს მთლიანი ნათება შენს გარშემო ისეთი თბილია ისეთი სასიამოვნო შენ გრძნობ რომ სახლში ხარ უსაფრთხოდ გრძნობ რომ ამ სივრცეს სადაც საოცარი ბრჭყვიალა ნაწილაკები დაფრინავენ უყვარხარ ისეთი როგორიც ხარ იმიტომ რომ შენ მისი ხარ მისი განსახიერება ხარ მისი მატერიალური ფორმა ხარ და რაღაც მომენტში ახლა ხვდები რომ ამ სივრცეს ესმის შენი რომ ამ სივრცეს შეუძლია იგრძნოს შეუძლია საუბარი და ხედავ რომ სადღაც ახლოს ერთ-ერთი ნაწილაკი ძალიან კაშკაშობს თითქოს ვარსკვლავია ისე კაშკაშობს მივახლოვდი და ხედავ რომ ამ ვარსკვლავმა ფორმა შეიცვალა ის ადამიანის ფორმას ღებულობს კიდევ მივახლოვდი და ხედავ რომ ეს ვარსკვლავი ადამიანად გადაიქცა ანათებს კაშკაშებს ასხივებს და ხედავ რომ მისი ფორმები ძალიან გავშენს ფორმებს შენაირი წონის არის შენაირი სიმაღლის და რაღაც მომენტში ხვდები რომ ის შენ ხარ ის შენი ანალოგი ის შენ ხარ სულის დონეზე
მიახლოვდი და დაკვირდი როგორი მოწყენილია თუ გახარებული არის კმაყოფილი შენი ცხოვრებით თუ რაღაც აწუხებს რაღაც აკლია ჩახედე თვალებში და იგრძენი რას გეუბნება მიახლოვდი კიდევ უფრო ახლოს და მუთხარი შემდეგი სიტყვა შენ ძალიან მიყვარხარ მაპატიე რომ აქამდე რაღაც არ გამომივიდა ცხოვრებაში ის როგორც შენ გინდოდა მაპატიე რომ ზოგჯერ ვთქენდი ზოგჯერ არ შემეც ზოგჯერ არასწორად გექცეოდი მადლობელი ვარ რომ შენ ჩემთან ხარ მადლობელი ვარ რომ სულ იყავი ჩემთან უბრალოდ მე ვერ ხედავდი უბრალოდ მე არ ვიცოდი მოუსმინე რას გეუბნება შენი მე სულის დონეზე დაინახე როგორი სიყვარულით სავსე გიყურებს დაინახე რომ მან ძალიან მარტივად მიიღო შენი პატიება და ძალიან მარტივად გაპატია მან ყველა თვითგვემა ყველა შეცდომა გაპატია ის რაც აქამდე საკუთარ თავში შენ არ მოგწონდა იმიტომ რომ შენ უნიკალური ხარ შენი არსებით და ხარ ზუსტად ისეთი როგორიც ხარ დახედავ რომ შენი სულის ეს ფორმა უფრო განათდა უფრო კაშკაშებს უფრო გაიზარდა თითქოს გაბედნიერდა შენი სიტყვებით გაბედნიერდა შენთან შეხვედრით თითქოს აქამდე სადღაც მიძინებული იყო ის პატარა ნაწილაკი და ახლა შენის გამოახვიეცე შენი სიყვარულით შენი პატიებით შენი მადლიერებით მოუსმინე რისთვის გინდა რომ მოუხადო ბოდიში რისთვის გინდა რომ თხოვო პატიება ყველაფერი უთხარი
და იცოდე აბსოლუტურად ყველაფერს. გაბატიებს აბსოლუტურად ყველაფერს მოგიტევებს, რადგან ის არის უპირობო სიყვარული და მას ეს შეუძლია. დატკბია მომენტით, შეიგრძენი, რომ შენ ახლა ყველაზე ძლიერთან ხარ, ყველაზე წმინდასთან ხარ, უპირველესთან ხარ და ყველაზე უსაფრთხოდ ხარ, ყველაზე დაცულად ხარ. ახლა რაღაც მომენტში ხედავ, რომ ეს ფორმა, ეს სხივი შენში შემოვიდა. ეს ვარსკვლა, რომელსაც ადამიანის ფორმა ჰქონდა, შენი მე ახლა შენში შემოვიდა და შემოიტანა უპირობო სიყვარული საკუთარი თავის მიმართ. შემოიტანა მადლიერება საკუთარი თავის მიმართ. ხედავ, რომ შენი სხეულის თითოეული უჯრედი გაიშღენთა ამ სიკაშკაშით, ამ უძლიერესი, ამ უპირველესით, ამ სიყვარულის ენერგიით. ეს სუბსტანცია მთლიანად შენს ხეულს მოედო და განკურნა უჯრედულ დონეზე. ხედავ, რომ შენ უკვე ანათებ, შენ უკვე კაშკაშებ, შენ უკვე აბსოლუტური მიმღებლობა და სიყვარული გაქვს საკუთარი თავის მიმართ, იმიტომ რომ შენი თითოეული ორგანო, ძვალი, კანი, სისხლი, ყველაფერი გააშღენთილია ამ სიყვარულის ენერგიით. და რაღაც მომენტში ხვდები, რომ შენ სიყვარული ხარ. შენ ხარ სიყვარული. დატკბი ამ მომენტში. შეიგრძენი ეს საოცარი მდგომარეობა და დაიტოვე შენში. ახლაც შეისუნთქე, ამოისუნთქე და როდესაც იქნები მზად, ნელ-ნელა გამოდი ამ სივრციდან. თუმცა უკვე ხედავ, რომ სივრცე აღარ არის, ეს მთლიანად შენ ხარ. მთლიანად შენ ხარ ეს სივრცე. და ეს სივრცე შენში. და დღეიდან, ამიერიდან, უკვე ყოველთვის, როდესაც შენ უბრალოდ გულზე დაიდებ ხელს, შენ უკვე შეიგრძნო, რომ მას უყვარხარ. შეიგრძნო, რომ ის შენთანა. შეიგრძნო, რომ შენ მთლიანად ამ სივრცეში ხარ. და ეს არის ყველაზე დაცული, ყველაზე უსაფრთხო,
და ყველაზე ტკბილი ნეტარები. Thank you.